ჯგუფი რო შეგროვდება, ამ ჯგუფთან ერთად ზევიდან მოგვყავს special guest მუსიკოსი. მთელი აზრი არის იმაში, რომ იკრიბება ხალხი და იწყებენ ერთად ალბომის კეთებას. და ეს მუშაობა მიდის სულ ონლაინ, ანუ ვთქვათ ერთი იწყებს აი ჯერ ტყუილდებიან, ხო, ვიღაცა ვიღაცასთან არის რა. იწყებს ერთი, უგზავნის ტემებს მეორეს, ის აგრძელებს, მერე იცვლება. და ესე შეიძლება რომ ვთქვათ ერთ ტრეკზე იმუშაოს შვიდმა კაცმა, საბოლოო ვერსიაზე რა. ანუ მაგას სწავლობ როგორ იმუშაო სხვა ადამიანთან ერთად. დუეტში იქნება თუ იქ ტრიპლეტში თუ კვარტეტში, არ ვიცი, ანუ შეიძლება ბევრი ადამიანი ერთად მუშაობდეს ერთ ტრეკზე. გაიძულებს რომ იმუშაო აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე პირადად არ მინდა ხოლმე კეთება მუსიკის და ვაძლევ თავს ამის უფლებას. ამაში რომ ვერ თვები, უკვე ვიცი რომ სხვა ხალხი არის ჩემს დამოკიდებული, იმიტომ რომ ვთქვათ ერთ კვირაში თუ უნდა კენჭისყრა მოხდეს და ეს წყვილი შეიცვალოს, მე ვერ დამელოდება გარკვეული დროით. გამოცდილებას იღებს, რომ სხვებთან ერთად იმუშაოს, ალბომზე იმუშაოს, ალბომის კონცეფციაზე, პლუს არის გამოცდილება იმისი, რომ ეს საბოლოოდ ხდება მერე ლეიბლი CES Records-ი, სადაც გამოდის, იმიტომ რომ მანდ მოდის რეალურად ამ მიბმული არის CES-ი სტუდია Records, ხო? და მერე პლუს არის ხოლმე კიდე ამის release party. სახელების დარქმევა სხვა ერთ შემთხვევაში როგორ მოხდა ეს ყველა ვიყავით და ვფიქრობდით რა დავარქვათ, და ტრეკების სახელებიც არ გვქონდა რა. ანუ ვერქვათ C1, A2 იმის მიხედვით როგორ ვალაგებდით რა კვირების და იმების და გავიხედე და ეს ეკრანი ჩართული იყო, მაგრამ გამოძრობილი იყო HDMI და HDMI-ს რო აძრობ, წერია no signal. და მეთქი აი no signal დავარქვათ მეთქი და ეგ ფოტო გადავიღეთ იმის და პირდაპირ ყტაც ეგრე გაკეთდა და მერე ეს სახელები ამ no signal-ში A1 და B1 და რაღაცები უკვე ჩაჯდა რა, რაღაც კონცეპტუალურად და გამოვიდა ეგრე. სხვა შემთხვევაში, ეხლა ბოლოს შემთხვევაში იყო, რომ რაღაც ერთი ტრეკი იმდენად მაგარი იყო და ისეთი ის მოხდა იქ რო უსმენდით და კრისიც ეკვავდა თუ რაღაცა და ნუ ეს უნდა იყოს main track-ი და ეგრევე რაც ერქვა კუკულენდი დავარქვით ალბომსაც. ჯგუფი რო შეგროვდება, ამ ჯგუფთან ერთად ზევიდან მოგვყავს special guest მუსიკოსი, რომლის სახელსაც არ გეტყვით. მაგრამ მგონია რომ ძალიან მაგარ რაღაცა იმას შეიტანს სიახლეს ამ პროცესში.